Miti miti kakile. Au. Meha. Deni sizga. Unda gaabe. Deni sizga. Meha zano. Toshe. Utkhani sari tzabides. Magas et kubis echa. Bombi da unto. Ja. Ჩვენ ნახეთ უმაღლესი დონის სპექტაკლი, მე ესე ვიტყოდი და მინდა გითხრათ რომ ამ სპექტაკლზე პანდემიამდე მუშაობდნენ ჩვენი მსახიობები, თუმცა ვერ მოხერხდა ამ სპექტაკლის პრეზენტაცია და ძალიან მიხარია რომ ბოლოს და ბოლოს ჩვენ დღეს ნახეთ ეს შესანიშნავი სპექტაკლი და მადლობა მინდა გადაუხადო კულტურის ცენტრს, თითოეულ მსახიობს, რეჟისორებს და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ მარნეულს უკვე ძალიან კარგად ჩამოყალიბებული თეატრალური დასი ყავს. ხელოვნება და ხელოვანები ღირსეული შემადგენელი ნაწილია ჩვენი საზოგადოებისა და ისევე როგორც საზოგადოება ვერ ითვენს ერთ ადგილზე დიდხანს გაჩერებას, ხელოვანებას ვერ მოითმენს მიუხედავად პანდემიისა და შემოქმედების შესანიშნავი სპექტაკლი. ისევე როგორც დრამატურგია და შესრულების უმაღლესი ხარისხი პროფესიონალიზმი პირდაპირ გაკვირვებას იწვევს და უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო როგორც რეჟისორს, ისევე მსახიობებს ამ შესანიშნავი საღამოს მოძღვნისთვის. ვარ ძალიან ძლიერი შთაბეჭდილებების ქვეშ, ვარ ძალიან ამაყი და გახარებული რომ ჩვენმა მეგობრებმა მარნეულის კულტურის ცენტრთან არსებულმა თეატრმა ასეთი შესანიშნავი სპექტაკლი შემოგვთავაზა. გამორჩეული პროფესიონალიზმით და სიღრმით იმ თემებზე, რომელიც მარადიული თემებია და სამწუხარო ჩვენს დღევანდელობაში არის ძალიან აქტიური. მე წარმატებები მინდა უსურვო მომავალი დიდი შემოქმედებითი გამარჯვებები და ისიც მინდა ვთქვა, რომ ცოდვა იქნება და არ იქნება სწორი თუ სპექტაკლს არა მარტო ქვემო ქართლის, არამედ საქართველოს მაყურებელი არ ნახავს. სამი ისეთი საყვარელი ლეკვი იყო, სახელებს კიდავ. ისეთი ბედნიერი ვიყავ. ერთხელ გავიხდი ამაში. ძალიან ბედნიერი ვარ დღევანდელი დღე რომ შედგა. ეს იყო თითქმის წელიწადნახევრიანი პაუზის შემდეგ პირველი სპექტაკლი, რომელიც კულტურის ცენტრის სცენაზე გათამაშდა. მე მადლიერი ვარ იმ ადამიანების, ვინც უშუალოდ მიიღო მონაწილეობა ამ სპექტაკლის დადგმის პროცესში და იმაში, რომ ასეთი საინტერესო სანახაობა, ასეთი საინტერესო სპექტაკლი აჩვენეს ჩვენს მაყურებელს. საპრემიერო დღეებია 12, 13, 14 და 16 მაისი, თუმცა ვფიქრობთ თვის ბოლოს კიდევ გავაგრძელოთ ჩვენებები. ამასთან დაკავშირებით უფრო დაზუსტებულ ინფორმაციას ჩვენი Facebook გვერდის საშუალებით მივაწოდებთ მაყურებელს. ძალიან მიხარია პირველ რიგში, რომ ეს პრემიერა შედგა, ეს გაჩერებული ჰქონდა და რადგან შედგა უკვე ძალიან ბედნიერი ვარ. რაც შეეხება, არ ვიცი, მეც ნერვიულობდი ჯერ. ვერ გეტყვი, მე მგონი ნორმალურად წავიდა და მაყურებელმა რაც თავია კარგად მიიღო და სწორედ თავარი სათქმელი მე მგონი წამოიღო და მივიდა სწორედ მაყურებლამდე.